ადამიანი, ეს ოთხი ადამიანი მინდა მე დღეს დავასაჩუქრო. და ვინ არიან ეს ჩემი მეგობრები მათი? აი ვინ უნდა ჩაიწეროს სიაში. აი ეს ადამიანი, ჩვენ ბევრი ყავს კომპანიაში, მაგრამ ესენი არიან ამდენი წელი კომპანიაში რომ იმუშავებს. ერთი რამ იცოდე შენ და შენმა ტოლმა ახალგაზრდებმა. თუ კომპანიაში არა ხარ დაფასებული, არ უნდა იმუშაო. ადამიანები ჩემს კომპანიაში არიან ღირსეულები, დაფასებულები. გასაგებია შენ ახლა შეიძლება გულში ამბობს, რომ ბევრმა გიღალატა. მე კი არ მიღალატეს და შენ თავის თავს უღალატეს. როცა ყველაფერს გაუკეთებ ადამიანს და მერე გაიქცევა, ხო? და მერე შენ რო გამართულად გზაზე მიდიხარ და ის რო გზიდან იქიდან მოდის და რო გნახავს და გადახტება ზაბორზე და გაიქცევა რომ შენ არ დაინახო, ეს არის არაკაცური. შენ უნდა იყო შენ თავთან მართალი. ჩვენ ახლა ამ ადამიანებს ვაქებთ და ვადიდებთ. აი ეს ადამიანები არიან შენი და ჩემი მეგობრები. ესენი უკვე მათემოტორსელები არ არიან, როცა ადამიანი 25 წელი იმუშავებს შენს გვერდზე, არიან ჩვენი ოჯახის წევრები. ჩვენ გაჭირვებას და საჭიროებაც ერთად გავიარეთ. ჩემო ნუკრი. ნუკრი არის აჭარის ფილიალის ხელმძღვანელი და ნუკრის ყავს სამსახურის მანქანა ძალიან კარგი, იმ Nissan Suns ჩვენ შენ გჩუქნით, ეს იყო შენი პირადული მანქანა და სამსახურის მანქანას სავარაუდოდ ჩვენ ელექტრომობილს მოგცემთ. ხათუნა, ხვალიდან შეგიძლია შენ ნუკრის ეს ავტომობილი გადაუფორმო საკუთრად და სამსახურის მანქანად, რა თქმა უნდა, ყველას ეყოლება ელექტრომობილები და აგრეთვე მინდა ნუკრის მიულოცო ყველა დღესასწაული, რაც დღემდე ყოფილა და ჩვენ ნუკრის გადავცემთ ახლა რაღაც გარკვეულ თანხას, რომ ეს არის ჩემო ნუკრი, ეს არის ჩემგან, ჩვენი კომპანიიდან, მათედან ჩვენი საჩუქარი, რომ შენ ხარ დაფასებული ადამიანი კომპანიაში და კომპანიის გარეთაც. დაბრძანდით. რაც შეეხება ხათუნა გელაშვილს, ხათუნა გელაშვილი ვიკითხე ერთი 5 დღის უკან არასდროს არ დაუგვიანია და დილით რაღაც აგვიანებს და ეს გელაო კაცო მანქანებსო ვიღაცებს ჩუქნისო და ერთჯერ გავეხუმრე ტარება არ იცი და მანქანა რა ადგილ მეთქი და.